დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი ადამიანი, რომელიც ყველაზე დიდ დროს ატარებს ცხოველებთან. Თუმცა ის მაუგლი არ არის. შეეგებეთ ზოოპარკის დირექტორი ბატონი ზურაბ გურიელიძე, აპლოდისმენტები. Როგორ ვზანდები, ბატონო ზურაბ? Მადლობა არამიშავ თავად. Კარგად, მადლობა რომ მეწვიეთ გადაცემაში სტუმრად. ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. გაიხარეთ, მადლობთ. ბატონო ზურაბ, ზოოპარკის დირექტორი ხართ. დიახ. დასაწყისშივე გეტყვით მტაცებელ ცხოველებთან მუშაობის კვალობაზე. არაჩვეულებრივად გამოიყურებ. ალბათ მტაცებელის დამსახურება არის ეს უფრო. ყველა ბავშვის საოცნებო პროფესია გაქვთ არჩეული. ზოოპარკში შედიხართ უფასოდ. ბავშვებს ხო ეგუნდათ ხოლმე ზოოპარკში შევიდნენ და ზოგადად ზოოპარკში ანუ კარიდან უფრო მეტი ადამიანი შედის თუ უკანაღობიდან? მაინც კარიდან უფრო მეტი შედის. კარიდან უფრო უკანაღობიდან და საკმაოდ შედიან, მაგრამ კარიდან მაინც უფრო მეტი შედის. თუ ყოფილა ისეთ შემთხვევა რომ აი უკანაღობიდან შესულიყოს და აი ცუდგალიაში აღმოჩენილიყოს შემთხვევით ადამიანი? იყო ესეთი, ნუ ცუდგალიაში არა, მაგრამ ძალიან სახიფათო სიახლოვეს აღმოჩნდა. ხო, არ ვიცი საიდან როგორ გადმოძურა კედლებზე აკეთეკი და აღმოჩნდა პირდაპირ ლომის გალიის უკან. ლომის გალიის უკან, ვაი. ძალიან ახლოს ასე რომ საბედნიეროდ ჩვენ თანამშრომლებმა მალე შეამჩნიეს და მაშინ შეამჩნიეს და გამოაძევეს. ესე იგი, გაითვალისწინონ რომ უკან აღობიდან გადაზრუნა არის საშიში ამბავი, შეიძლება აღმოჩნდეს სადღაც სხვაგან. ვიზაუბრო ჩვენი ზოოპარკის ცხოველებს ახლა. ესე იგი, ზოოპარკში ცხოველთა მეფის არჩევნები რამდენ წელიწადში ერთხელ ტარდება? სამწუხაროდ აი ამ ხრივ აბსოლუტური მონარქიაა, ერთხელ აი არჩეულია მეფე და მორჩა. მეფე და მორჩა, ხო? კი. ანუ მეფე ახლა ცხოველთა მეფე ხო ლომია, ეგ ვიცით. ხო და აი ოპოზიცია რომელი ცხოველია? ოპოზიცია აი ვერ გაუბედავს ვერავინ, ეს აი ვეფხვი შეიძლება იყოს კიდე. ახან დახან ისიც თუ მოკრიბა სათანადოდ ბევრი ცხოველი. თან ახლა ლომი. ჯგუფება ცხოვრობს, იქ ძალიან ბევრი მხარდაჭერი ყავს. ლომი მაინც ლომია. ასე რომ არც განიხილება. ნათქვამი გაქვს სოფლიოში ყველაზე ლამაზი აკლემი ჩვენ გვყავს. კი, ნამდვილად, ეხლაც ესე დაწუნებული ვარ, რომ ხო, არა გარდა განგურის პერიოდისა, როცა ბეთს ისვლის, მაშინ რო არც ერთი აკლემი არ არის მაშინ ლამაზი. ხო, ისე მაგრამ მაშინაც იმ აკლემებს შორის ლამაზია. შედარებით მაშინაც ლამაზი უნდა. ხო და ან შეიძლება ითქვას რომ მის მსოფლიო აკლემი ქართველია? არა, მის არა, მისტერ მსოფლიო. ა, მისტერ მსოფლიო აკლემი ქართველია. ვა! ნამრი გახლავთ და წარმოშობით უფრო ლატვიელია, იმიტომ რომ იგი ზოოპარკში დაიბადა და იქიდან ჩამოვიდა ჩვენთან. აა, ლატვიელია და ჩამოვიდა ჩვენთან. სხვა აკლემს აი ნახველები ყავს და ამას თაყვანისმცემლები ხო? კი, ნამდვილად ყავს თაყვანისმცემლები, აი არასოდეს არ თავდება თაყვანისმცემლების ჯგუფი არ მცირდება აკლემის წინ. ძალიან კონტაქტურია, ძალიან ესეთი აქტიური ცხოველია და ძალიან მოგულარია. ეს ის აკლემი ხომ არ არის? ერთხელ მე თქვენთან ვიყავი, ჩავწერე რაღაც ინტერვიუ და თქვენ მიმიყვანეთ ერთ-ერთ აკლემთან ესეთ ესეთ ლამაზი იყო, მე მგონი ეგ იქნებოდა, ხო? ეგ ახლა თუ გიყურებს მოვიკითხავ დედის სიყვარულით. აუცილებლად დაუდგამ ტელევიზორს. ცხოველებს რა ზედმეტ სახელები აქვს? ვიცი რომ აი აქვს მაგალითად აი ლომს, ჟირაფს. Ну ლომს ხომ ჩავთვალოთ რომ რასაც ჩვენ ვეძახით ყველაფერი ზედმეტი სახელებია. თვითონ რა სახელებს ეძახიან ერთმანეს ეს უკვე არ ვიცი. აი თვითონ ეს არ ვიცი, მაგრამ თქვენ აი ჟირაფს მაგალითად თუ გყავთ ისეთი აი თუ ზედმეტი. არა, ჟირაფი არ გყავს. ლომს მაგალითად ხია სემი, მეორე ლომს, მეორე ხვალოს ხია ჩაკა, კიდე გყავს კლეოპატრა, ну ესენი ყველა ზედმეტი სახელებია. კლეოპატრა ყოლი ეს ეგზოპარკში, ხო? კი ბატონო. გარეული ცხოველი უფრო საშიშია ბატონო ზურა თუ ის ვინც გარე მოსაბინძურებს? რა თქმა უნდა, ვის გარემოს აბინძურებს? ის უფრო საშიშია. ის გარეული ცხოველებისთვისაც საშიშია, არა მარტო ადამიანისთვის, ასე რომ გამოდის რომ ეს უფრო საშიშია. კი ბატონო, ეს გავარკვიეთ. დისერტაცია დაიცავით კეთილშობილ ირემზე. დიახ. ანუ კეთილშობილი ირემი ხა რომ აგვიხსნათ რომელი? აი მაგალითად ლომი რომ მოძდებს, მისდევს, ხო ეს შემოტრიალდება და არ გინდა არ გამოიქცე მე თვითონ მოვალ ბატონო, ანუ ეს არც ეგეთი კეთილშობილია. აა, ეს არის გულისხმობა, ხო? არა, ნამდვილად არის გულისხმობა, არა თუ მაგ ასეთი თავაზიანია პირიქით, ძალიან აგრესიული და ძალიან ძლიერი ცხოველია ეს სინამდვილეში. ხო? კი, ნამდვილად. და კეთილშობილება რაში გამოიხატება? ეს თუმართ მოყარია თუ ანუ თუმართ მოყარეს, რა გითხრა და ერთხელ მაგალითად მანქანით მომიწია მის ვოლიეში შესვლა და ნუ მანქანას მე საფუძვლიანი რემონტის ჩატარება დაჭირდა. ანუ ის თუმართ მოყარია, არ ყოფილა. უფრო სილამაზე ძალიან ხშირ შემთხვევაში გარეგნული მონაცემები ხოლმე ყოველთვის. ხო.
წამ მოდის ხო ესე რომ შეხედეს დაინახეს ლამაზია და არ ხეს კეთილშობილი და არ გაითვალისწინეს რა საშინელი მხეცი იმალება მის უკან ხო ანუ ესე იგი ბოროტი ირემიც არსებობს ნუ ბოროტს ვერ ვიტყვი მაგრამ ესეთი ავი ირმები ავი ფრთხილად ეზოში ავი ირემია ეს კარაჩოლებული წარწერა იქნება ერთი ფაქტი უნდა გავიხსენოთ თქვენი ცხოვრებიდან იყო დრო რომ ესე კოსტავას ქუჩაზე მე-6 სართულზე სართულის აივანზე 10 პატარა მგელი ყავდათ ნამდვილად ჰქონდა ეგეთი. ხო, აი ეს მაგ პერიოდში ინკასატორი ვერ გაწუხებდათ ვერასდროს. კი, ნამდვილად, ცოტ არ შემოდიოდა, ცოცხალი თავით. ხო, მე ვიყავი, მე და მახსოვს ბატონ ზურა, ეგ ხათა მე ვიყავი ეგ ინკასატორი და ვერ მოდიოდი თქვენთან და ნუ რა 10 მგელი 5 რო ყოფილიყო, მოვიდოდი ჩვეულებრივად, 10 ბევრია. 10 მგელი და კიდე ერთი ზაღლიც იყო, თქო, დიდი. როგორი იყო სახლის პირობებში, ანუ თუ ნუ სანა პატარები იყო იქ აივანზეებში დიდი და მე უკვე ვერე მივდიოდით ტყეში მიყავდა ეს. რო მიძახიან აი მგლის მოთვინიერება არ შეიძლება, ეგ ნამდვილად ეს როგორ არის მოთვინერება? Ну, მოშინაურება ერთხელ უკვე მოიშინაურა მგელი ადამიანმა და ძაღლი გამოვიდა იმისაგან. ხო. კი. ყველაზე ისე რთულად მე წარმოიდგენი მგელი მოიშინაურა და გამოვიდა პეკინესი და ღირს ახალ მოშინაურება კიდევ პეკინესი რო გამოვიდა კარგია. ქართოლიტის რა უფრო რთული 10 მგელთან ერთად ცხოვრება თუ ერთ სიდეთთან? მაგალითად სიდეთთანაც არ გონია პრობლემა და ზრდლებთან ასე რომ ცოტა გამიჭირდება. კი ბატონო, გასაგებია. ეს ალბათ უნდა ვკითხოთ იმ ადამიანს, ვისაც სიდეთთანაც პრობლემა აქვს და მგლებთან. ალბათ. მაგრამ ცივი არახს, შუბებს, ხმლებს, კომბლებს და მათრახებს. კი ბატონო. ისე ახლა არ ვიცი რა ნამუს თუ დაკითხოთ ადამიანმა, რისთვის აგროვებთო, მაგრამ არ რატომ აგროვებთო, გასაგებია, მაგრამ დიდი ისა გაქვთ არსენალი ამ ცივი საკმაოდ დაგროვება შეგროვება დაიწყე რომ ესაც ხვდებოდი ესე საინტერესო ქვეყანაში მაგალითად აფრიკაში მო მქონდა იქიდან მათთვის დამახასიათებელი იარაღი ასე რომ მაგიტომ აჰა მაგიტომ თუ დაგჭირვებიათ ისე არა საბედნიეროდ არ დამჭირდებია მაგრამ თუ დამჭირდება უკეთეს იარაღებიც არსებობს ნატკომი გაქვთ სიამოვნებით ვიზარმაცებდი მაგრამ სამწუხარო დრო არ მაქვსო ну мес ნამდვილად ესეა ეს მის ახლა პრინციპში იქ ზარმაცაა მოსავლელი ისიქა ისა და ფიზიკურად ვერ იზარმაცა ზარმაცას მოვლის დროს იზარმაცა დაუშვებელია მარტო დათვები რომ დაიტოვოთ სამთარში მაინც ვერ იზარმაცებთ ალბათ მაინც ვერა უფრო მეტი შესაძლებლობა კი გვექნება მაგრამ აი მაინც არ გამოვა მაინც არ გამოვა იმიტომ რომ იქ უნდა მივხედოთ ყურადღება როგორ ძინავს ძილსაც ყურადღება ცოცისმარ ხარ ხედა ცოცისმარ ხარ ხედა მაგაზეც თქვენ ხართ პასუხისმგებელი ერთი კაცია მოსული რომელიც იძახის ნადირი ვარ ნადირიო საინტერესოა რომ შემოვა თუ შეიძლება რომ დააჯეროთ რომ მართლა ეგრეა რომ ნადირია რა. ვეცდები ყველა. კაი, ماشي, მომძანდი გენაცვალე. აუ! ნახშები რა. გადმოვა ზოოპარკი და ბატონო და რამდენი ლაპარაკეთ აკლემზე. მე ვარ ის ულამაზესი აკლემი. როგორ ახართ? ნახშებით. აკლემ სიტყვი ულამაზეს ეგეთერები. ბატონო, ერთი პრეტენზია. ვინ დააგო ტელევიზიის ეზოში ხაფანგი? აღარ მივარგა ფეხი, მაგრამ კენჩ გუ არ უნდა იცოდეთ მე უკანაკანების გასაღების მაგ და გამევიზი თამი მოიცა მართლა ზოოპარკიდან მოდი ხარ ზოოპარკიდან მოვდივარგიო ხო ესე რა ხდება ხა რო ამოე წლები ეხა იგიო ჯაბოვიჩიო ზოოპარკში მუშაობ 15 წელია მე იქ ცხოვენად და მინდა ცხოველი ვარ ნადირი ვარ და მინდა მიმართო ჩემ ისტორიის მასშტაბებს აი ესე ჯაბოვიჩო მაგ განათლებით ვერ წახვალ შორსო ე ვერ წე ვედი მეტი გაიადგინე რა გინდა ჩემთვის ვარ წნარად მადლობა ბატონო ზურა ბუღმესი მადლობა ქეც ვიხდი და ქუც ვიხდი თქვენ წინაშე ის ზეგლი რო დამიდგით მოიცა რა ზეგლი გაგიხსნას უციგნური კაცი ხარ გიორგი ბეგემოტის ზეგლი რო დადგეს ვისი აი ზეგლი ჩემი არ არის ხუთნე სპარტაშოის ბეგემოტა ბატონო ზურა ჯაბოვიჩო დამიზახა ერთხელ ბეგემოტის რაღაცა ის გვაქო არ არის ბეგე შედიო მე შევედი ახლა ბეგემოტის გალიშთა ხალხი მიხვდა უცებ იმიტომ რომ ამ ხელაპირი ბეგემოც არა აკო ხალხმა იყირა რო დამიდგა იცებ გამოაშკარავდა ყველაფერი. მომისმინე. როგორ მოხვდი ზოოპარკში ეგ მოგვიყევია? ხო, ზოოპარკში სამსახურს ვეძებდი, მივეღა ვიზუალით აკლემს გავარ მე. ხო, მაგრამ მე რაღაცა ზოოპარკში უთანხმოება მომივიდა იქ ლემურებთან. ყველა ადამიანი უშვებს შეცდომას და სირაქლემებში გადამიყვანეს. ხო. სპარტაჟორის ერთადერთი ფურირემი ვარ, რომელსაც კაპიკი ფური არ უდევს ჯიბეში. ითერციქში შემიყვანეს ბაბი ბიზიკო, ერთ-ერთი გარეული ვარ, რომელსაც ყველაზე მეტი შინაური ხავს. სადაც გინდა, გურია გინდა, სამეგრელო გინდა. რაიმე კონკურსში თუ მიგიღია მონაწილეობა. მე გახტავი ნაწყენი ვარ. რაის გამოაცხადა იმ დღეს ოპარკის დირექტორა სილამაზის კონკურსში ცხოველებს ჩავატარეთ. დამარევე გაც თავი გააჭერი გაც.
რა მე რა ქენია? ჩაცხობითა ყველაფერი. იმარ მეიგო, ტაიგის კვერნა. რივჯობია მე ტაიგის კვერნა, ვიჯობია. ერთხმარ რა, იქაც კაცი გინდა. ჰო, იქაც კაცი, იქაც ცხოველი გინდა. აბა, ამას წინათ ახლა კონკურსი რომორჩა. მე მოვიდნენ დამთვალიერებლები. ხო და სანამ არ ვიმღერე გელა, მანამდე კი არ დაიჯერე ცხოველი რო ვიყავი და უაღმოხთ ეს ხმა ცხოველიო. ეგრე მიო. რა გინდა ეხა რო გაკეთე ზოოპარკში ეს მითხარი შენ? ჩამოწერილი აგერ ფედე ზო. რომია წერ ინვოლიერ ცხოველებს ნუაჭმევთო ქალედან საჭველებსო. ჩვენ რატო არ გვეკითხები ას ჯიგი? მერე მომისმინებათ. ახლა გაწო კაცია და ბუნება როგორც ელამუნებაო. ახლა უნდა თქვა. არ ვიცი მე რა ფინანსებზია. არ ვიცი მე თქვენი ფინანსები. ადამიანეთ ის მამრი მაიმუნები არ მე იმ ვოლიერში აღარ წევა. გესმი? აი ვარ მაგაც კაცი. დაფოთრილი ვარ. ბაბი მიდია დაფოთრილი ვარ სხვას კი არ დავ. ჯერი ქათმები რატო არ ხავ ზოოპარკში? შემწვარზე ვამბობ მე თუ არა ისე ქათავს ასდევე. ჩიმი? ატოზო. შერობე უნებოდი ერთი ორი წლის უკან ლემური დავკარგე ლემური. აკანა მაგ რომელიღაცაზე ეჭვი. მე მგონი კეპი ახურავს და შავი სათვა. ეს აგენტ შენი დანა და ჩემი კისერი. მაგრამ იმ პრეტენზიას არ მივიღებ ჯაბოვიჩ ორი შველი რო დაკარგევ. ე შეხედე სათვავს. არ არის შლეს მე გენაცვალეთ მე. გენასახთე რა გინდა? სახლში თუ ყოლია ცხოველი ხო ბატონ ზურას ყავდა 10 მგელი. დათვი, ლომი და მგელი. ყავდა სახლში სამივე ყავდა. არ გეშინია კაცო. მე კი მეშინოდა, მაგრამ მევალეებსაც ეშინოდა, გამოდა დასვენებული ვიყავ. მომისმინე, რაიმე ზედმეტ სახელით თუ სარგებლობ, როგორც ცხოველი. ცხოველებში კი კაცო. რავა, სხვათა შორის მე მაუგლს მეძახდნენ. გლებმა გაგზარდეს ალბათ. გლებმა კი არ გამზარდეს, გაჭირვებული ოჯახში ვიყავ და 17 წლამდე დასაცმელი არ ქონდა და შიშველი და ორმონი მაგი. აი, კი ვიყავ, მაგრამ აგიტო და მარკეს მაუგლი. აგიგიო რაღაცა ვიციო, ზახთა პირი. ზახთა პირი, ახლა სიტყვა შეურაცხყოფი თუ არა, ჩვენ სახეობა ვიყავით წლების უკან აგი. ხო. გადადო ზურა. ის აი ა რა იყო? ტრანკვილიზატორი მესროლეს და მე მგონი გაჭრა მეძინება თან უნდა წევიდე მერცხლებს მიყვები თვილ ქვეყნებში მედოლეთ ბავი წევედი ბატონო ზურაბ იქ ვიქნე მე ეს აკლემი ვარ მოდი ჩე ჩემთან კი ბატონო აუ მე პატარა ბელები მყავს თუ აკლემი არა და ბელი სხვა ერთია აი ტრანკვიზიტატორი იმოკ ტრანკვიზიტატორი იმოკ მე და რას იქ ძალიან საინტერესოა ეს მონადირო. ეს ბატონო ზურო? არ ყავთ ხო ესეთი ზოოპარკი? არა, ესეთი არ აქვს. და დავილაპარაკოთ რაღაცა იქ რომ კონტრაქტზე რაღაცა მივიდეთ კონსენსუსამდე და კი, ერთობლივი შენახვა შეიძლება ესეთი არის ზოოპარკებში ეგეთი. კი ბატონო. დასასრულს უახლოვდება ჩვენი სტუმრობა ბატონო ზურო. მე ვიცი რომ ძალიან ცოტა დრო გაქვთ ხოლმე თავისუფალი, იმიტომ რომ ამხელა ზოოპარკი, ამდენი საპატრონო ყველაფერი პასუხისგებლობა თქვენზეა და მადლობა გმინდა გადაგიხადოთ რომ ამ რთულ რეჟიმში მოიცალეთ და ჩემს გადაცემაში მოგზავნით სტუმრად. დიდი მადლობა მოწვევისთვის თქვენ ძალიან საინტერესო იყო. ბევრს აღარ მოგაცდენთ და მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ზოოპარკის დირექტორი ბატონი ზურა გურიელიძე. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.